დიდიოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე ერთი პირი დააკავეს. ბრალდებული დაზარალებულებს არწმუნებდა თითქოს და როგორც ერთ-ერთი უნივერსიტეტის დეკანს 3000 და 5000 ლარის გადახდის ნაცვლად სასწავლებელში სტუდენტების ჩარიცხვა ერთიანი ეროვნული გამოცდების ჩაბარების გარეშე შეეცლო. იგი მოქალაქეების ნდობით სარგებლობდა და ატყუებდა მათ თითქოს სტუდენტებისთვის ბინებს მინიმალურ ფასად დაახლოებით 7-11000 ლარის სანაცვლოდ გასცემდა. დაკავებული აღნიშნული სქემის გამოყენებით 10 დაზარალებულის ფულად თანხა ჯამში 119.30 ლარს დაეუფლა. დანაშაულები 6-დან 9 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. სამართალ დამცველებმა ბრალდებული 21 იანვარს სასამართლოს განჩინების საფუძველზე დააკავეს. მას ბრალდება თაღლითობის, კერძოდ კი მართლწინამდგომი მისაკუთრების მიზნით დიდი ოდენობით თანხების მოტყუებით დაუფლების ფაქტზე წარედგინა, რაც სასჯელის სახე და ზომად 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე ბრალდებულს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძება გრძელდება.